შენი ყელი. ამბობენ რომ შენი სწორი ყელი. ლერწამია შარბათისა ძველი მაშრი ყელი. არა უფრო ამსგავსებენ რას. არ ვიცი თუ რას. მარმარილოს ცისარტყელას თუ სადაფის სურას. აი მე კი გამოძებნი სურაც ჯერ არ ყოფილს. შენი ყელი მე მახსენებს გედის ათლილ პროფილს. ორჯერ გნახე და ორჯერვე ისე ავკეკულცდი რომ ბუნებრივ სიკვდილს ჩემო რა ვქნა. აღარ ვუცდი სურს გიმზირო და ამზერით გაგარჩიო სხვაში რომ გავქვავდე როგორც ბუზი მარგალიტის ქვაში. აი ახლაც თეატრში ხარ და თეატრის კამებს შენი ყელის არემარე მორცხვა და კამკამებს ისე ნაზად აძლევს სალამს ყველას რომ წარბების მათრახებით ხატავ ცისარტყელას და ლორნეტის ორი მინა ისე ხარბად მზვერავს რომ არ ვიცერით გაუძლო მაგ ჯადოს ნურმზერას. ისე შვენის მძივ გულქან და ყელზე მონართავი რომ ახნეტა მე შენს ყელზე ჩამოვიხრჩოთავ.